ბოლოს რა მოგიტყუებია? ადრე მოვიტყუე, რომ რეალის ფანი ვიყავი და სინამდვილეში ბარსას ფანი ვარ ყოველთვის. კაი, ჰა შენ ბუსკვერცხი, აიღე. გარეთ რო გამოვდიოდი, ფეხბურთი რომ მიყვარს, ბავშვებს ვატყუებდი, სამი დღის მერე უნდა შევსულიყავ ფეხბურთზე და ვითომ დავდიოდი, ერთი წელია უკვე. და მერე სამი დღის მერე შევედი, ახალი დაწყებული მქონდა და მერე თავიდან ვთქვი, რომ ისევ ერთი წელი დავდიოდი. სახლში იყო კიდე ერთი, სკოლის წასვლა არ მინდოდა, იმიტომ რომ შემაჯამებელი მქონდა დასაწერი და მე ეგ არ ვიცოდი და თერმომეტრი ავიღე, ფეჩის იმაზე დავდე და მე ის პირსახოცი თუ რაღაც ავიღე, ცხელ წყალში ჩავდები და მე თავზე იმას ვქენი შუღლზე, რომ ანუ გავცხელებულიყავ და დედაჩემს ვატყუე, რომ სკოლაში არ წავიდა ცუდ. ეგ არ მიფიქრია ცხელი პირსახოცი. სხვათა შორის აი ანუ რო გასაცხელებლად რა. ხო, რა მოიტყუე ბოლოს? რომ თამაში ყველაზე მეტი რობუქსები მქონდა. რა? თამაში რომ ყველაზე მეტი რობუქსები მქონდა. ეგ რა არის? ნუ მაგით ბევრი რამე შეგიძლია რობლოქსში. აა, რაღაც თამაშია ხო რობლოქსი? ხო, კი. ყველა მიცის უკვე. კაი, სახლში რა მოიტყუე? ბოლოს. ჩემი დავატირე და რომ მე არ მიტირია. <gasps> შენი დაატირე? რატო ატირე ბიჭო და? არ ვიცი. არ იცი? როგორ არ იცი? და არ უნდა ატირო. ჭიდაობდი და რაღაცა ჩამოარგვა თავი. აჰა, მიდი შენ კოშკი გახსენი. მადლობა ძალიან დიდი. ვაიმე! მამხელა ფეხბურთელია. კაი, რამდენი გოლია გატანილი? აუ, არ მე რეალის გულშემატკივარი ვარ, ბარსელონასი არა.